მოგესალმებით, განვიხილოთ შემოკლებული გამრავლების ფორმულები. პირველი. ფორმულა a პლუს b კვადრატში ეს უდრის a კვადრატს პლუს 2ab პლუს b კვადრატს. ეხლა დავამტკიცოთ თუ საიდან მიიღება ეს ფორმულა. A პლუს b კვადრატში. ხარისხის თვისების თანახმად ეს, ანუ a პლუს b კვადრატში უდრის a პლუს b გამრავლებული a პლუს b-ზე. ეხლა მოვახდინოთ მრავალწევრის მრავალწევრზე გამრავლება, ანუ პირველი a უნდა გავამრავლოთ a-ზე, შემდეგ a უნდა გავამრავლოთ b-ზე, b უნდა გავამრავლოთ a-ზე და b უნდა გავამრავლოთ b-ზე. ანუ ეს უდრის a კვადრატს პლუს ab პლუს ba და პლუს b კვადრატი. შევაერთოთ ერთგვარი წევრები, ესენი და მივიღებთ a კვადრატს პლუს 2ab პლუს b კვადრატი. ანუ რისი დამტკიცებაც გვინდოდა. ეხლა განვიხილოთ მეორე შემოკლებული გამრავლების ფორმულა, ეს არის a-ს მინუს b კვადრატში. ეს უდრის a კვადრატს მინუს 2ab პლუს b კვადრატი. დავამტკიცოთ ესეც იგივე წესი ხერხის გამოყენებით, ანუ a-ს მინუს b კვადრატში ხარისხის თვისების თანახმად ეს უდრის a-ს მინუს b გამრავლებული a-ს მინუს b-ზე. აქაც იგივე ხერხი გამოვიყენოთ, ანუ a გავამრავლოთ a-ზე, a გავამრავლოთ b-ზე, შემდეგ a გავამრავლოთ მინუს b-ზე, შემდეგ მინუს b a-ზე და მინუს b მინუს b-ზე. ანუ ეს უდრის a კვადრატს მინუს ab მინუს ესე იგი მინუს ab მინუს ba და პლუს b კვადრატი. აქაც შევაერთოთ ერთგვარი წევრები და მივიღებთ შემდეგ გამოსახულებას, ანუ a კვადრატს მინუს 2ab პლუს b კვადრატი, რისი დამტკიცებაც გვინდოდა. კარგად ბრძანდებოდეთ, გისურვებთ წარმატებებს.